ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეა მოუწოდებს რუსეთის ფედერაციას გაიყვანოს ჯარები საქართველოდან. ამის შესახებ საუბარია იმ რეზოლუციაში, რომელიც სტრასბურგში რეიკიავიკის სამიტთან დაკავშირებით მიიღეს. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ ჩანაწერი რეზოლუციაში ქართული მხარის მოთხოვნის საფუძველზე მოხდა. დოკუმენტში მკაფიო წერია, რომ ქმედებები უკრაინის წინააღმდეგ იმ პოლიტიკის ნაწილია, რომელსაც 2008 წელს რუსეთი საქართველოს წინააღმდეგ ატარებდა. რეზოლუცია რეიკიავიკის სამიტს უკავშირდება, რომელიც მაისში მთავრობათა და სახელმწიფოების მეთაურების დონეზე გაიმართება. რეზოლუცია საბოლოო ჯამში გამოხატავს იმ პოზიციას, რომელიც საერთაშორისო საზოგადოებას აქვს საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით. ეს გადაწყვეტილება კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ საქართველოს საკითხი რჩება საერთაშორისო დღის წესრიგში პრიორიტეტულად და ამას ადასტურებს ასამბლეის მაღალი მხარდაჭერა ჩვენს მიერ შეთავაზებულ ცვლილებაზე. ამ რეკომენდაციაში ხაზგასმით არის ნათქვამი იმ ცვლილებების შემდგომ, რომელიც ჩვენ დავაინიცირეთ, რომ რუსეთის აგრესიული პოლიტიკა არ დაწყებულა უკრაინის წინააღმდეგ ომით, არამედ ეს არის პოლიტიკა, რომელსაც ის წლები აწარმოებს და ამის ერთ-ერთი პირველი მსხვერპლი იყო საქართველო და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის ხელყოფა არის გამოწვევა და მნიშვნელოვანი პრობლემა, როგორც ევროპის საბჭოსთვის, ასევე მთლიანად ევროპისათვის.